impeachment-ის პროცესი კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ ადასტურებს იმას, რომ რუსული ოცნება ერთ ის ხრივ აგრძელებს საბოტაჟს ყველა ინსტრუმენტის გამოყენებით ჩვენ ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის და მეორე რა ძალიან მნიშვნელოვანია, მათ სურთ გადაფარონ ის პოლიტიკური დღესასწრები, რაც არის მათთვის საერთო საფრთხის შემცვლელი, ნაციონალური მოძრაობის აქტიურობა, ის პრობლემები, რაც რეალურად ხალხს აწუხებს, ეს არის ერთ ის ხრივ შოუის ტრაგედიასთან დაკავშირებული მათი დანაშაულებრივი გულგრილობა, უმოქმედობა, მათ შორის უკავშირდება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმ სოციალურ პრობლემებს, რომელზედაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებს აქცენტს და რომელზედაც ჩვენ გვაქვს კონკრეტული პროგრამები და ზოგადად ოპოზიციის სხვა აქტორების აქტიურობას უპირისპირებენ აი ამ ხელოვნურ თემებს, რომელსაც ისედაც ვერ განახორციელებენ, რომ გასაგებია, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა მათ არ აქვთ იმისთვის, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი მოახდინონ.